ხშირად გამორჩეული თავგადასავალი სწორედ შეგრძნებებით იწყება. ზუსტად ნახევარი საუკუნეა ფრანგული პრემიუმ ბრენდი ლოქსიტანი ამ შეგრძნებებს სხეულზე ზრუნვის ნამდვილ ხელოვნებად აქცევს. საიუბილეო 50 წელს ბრენდი ბევრისთვის საყვარელი ნუშის კოლექციის სრული განახლებით ხვდება, რომელიც უკვე წარმოდგენილია ბრენდის ყვითლად მოელვარე ბუტიკებში. ნუშის სხეულის მოვლის კოლექციის მთავარი საიდუმლო იმ გამყოლ სურნელსა და ღრმა დატნიანებაშია, რომელსაც ამ ხაზის ყველა პროდუქტი აერთიანებს. ლოქსიტანის ამ სერიაში წარმოდგენილია სხეულის სკრაბი, დამატნიანებელი ბალმი და ყველა ის პროდუქტი, რომელიც სხეულის მოვლის სრულ რუტინას სჭირდება. გასაკვირი არ არის, რომ ნუშის შხაპის და ანტიცელულიტური ზეთი უკვე იქცნენ სეზონის შეუცვლელ პროდუქტებად, რომლებიც კანის ჯანსაღ და აბრეშუმისებრ იერზე ზრუნავენ. ლოქსიტანის ნუშის ხაზში წელს ბრენდმა არაერთი ახალი პროდუქტი წარმოადგინა და მათ შორის არის სხეულის აღმდგენი სერუმი. პირველად ბაზარზე სხეულის მოვლის პროდუქტში დამატებულია ჰიალურონის მჟავა. კლინიკურად დამტკიცებულია, რომ ეს პროდუქტი ებრძვის კანის 6 მთავარ პრობლემას, მათ შორის უხეშ ტექსტურას და მარწყვის კანს და გამოირჩევა დაბერების საწინააღმდეგო 7 თვისებით. წარმოიდგინეთ ჟანგბადი როგორც ცისფერი ენერგია, სიცოცხლის ენერგია, რომელიც ცხვირიდან შემოედინება და გადადის ფილტვებში. ნუშის კოლექციის კამპანია მთელს მსოფლიოში ყოველთვის გამორჩეულია. ბრენდი ამ ხაზს საზოგადოებას გლობალურად საინტერესოდ და კრეატიულად აცნობს. საქართველომ კი ნუშის განახლებული პროდუქციის წარდგენა სრულ რელაქსაციას, იოგასა და ბგერით თერაპიას დაუკავშირა. პროვანსული ნუში გვაძლევს შესაძლებლობას შევიგრძნოთ მისი სურნელი, განვიცადოთ სიმშვიდე და დავამყაროთ კავშირი საკუთარ სხეულთან. სწორედ ამ ემოციების მთავარი კავშირი გახდა ბგერითი თერაპია, რომელიც ლიკა ევგენიძემ წარადგინა. ლოქსიტანი ზოგადად ჩემს ფილოსოფიასთან ახლოს არის იმ მხრივ, რომ იყენებს ჩვენი პლანეტის, ასე ვთქვათ, იმ ბუნებრივ რესურსებს და გარდაქმნის ძალიან საინტერესოდ, ხო, აი იმ სფეროში, კოსმეტოლოგიურ სფეროში და ჩემთვის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი საყვარელი ბრენდია, ამიტომ ზოგადად ესეთი თერაპიები აერთიანებს ხოლმე ჩვენი შეგრძნებების განატიფების პრაქტიკას, ხო, რეალურად ეს ემსახურება იმას, რომ ჩვენ მეტად გავანატიფოთ ჩვენი შეგრძნებები, ჩვენი აღქმა სამყაროსი და სუნი არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, ხო, ერთ-ერთი ჩვენი სენსი, ერთ-ერთი ჩვენი შეგრძნება. დღეს ჩვენ ძალიან კარგად გამოგვივიდა კოლაბორაცია ლოქსიტანთან ბგერით თერაპიასთან ერთად, იმიტომ რომ ზუსტად ეს შერწყმა მოხდა, ხო, ბგერით თერაპიის ეს ვიბრაციები, რომელიც სხეულში იგრძნობა, ეს ხმები, ბგერები, ანუ ყურით აღქმა რაღაცის და ეს სურნელი, რომელიც საოცარი სურნელი აქვს ნუშიზეც და ეს ყველაფერი რაღაცნაირად ეს შეგრძნებები გავაერთიანეთ ერთად და მგონია რომ ძალიან კაი კოლაბორაცია გამოგვივიდა საბოლოო ჯამში. ლოქსიტანის მეგობრებს შესაძლებლობა ჰქონდათ ემოციური თერაპიის ნაწილი გამხდარიყვნენ. ბრენდმა მათ დასამახსოვრებელი დღე მოუწყო და იოგას კლასიკურ სესიას სრულიად მოულოდნელად ლეკვები შემოუერთდნენ. სწორედ აქ გაერთიანდა ფიზიკური ჰარმონია და პოზიტივი, რომელიც ოთხფეხა მეგობრების გამოჩენამ მოიტანა. სტუმრებმა საკუთარ თავზე გამოცადეს, რომ ლოქსიტანის სამყარო მხოლოდ თავის მოვლას არ მოიაზრებს. ეს არის სიცოცხლის სიყვარულის, გულწრფელი ღიმილისა და ბედნიერების შეგრძნებებით სავსე ბრენდი. ლოქსიტანმა მოგვიწყო ესე იგი განტვირთვა და საოცარი სიურპრიზი მოგვიმზადა. ფლაფი იოგა. მე სმენი ამის შესახებ, მაგრამ როდესაც ამას განიცდი, ერთია როცა ნახულობ ამას ფოტოთი, მაგრამ მეორეა როდესაც შენ თავზე განიცდი. თან ვარჯიშობ და თან ეს საყვარლესი არსებები დარბიან. ჩემი საყვარელი პროდუქცია არის აი ლოქსიტანის, ალბათ ყველასთვის გამორჩეულია, მით უმეტეს ზაფხულში, რომელიც ატენიანებს და ბზინვარებას ძენს სხეულს, ეს არის ნუშის ზეთი, რომელმაც სხვათა შორის რებრენდინგი მოახდინა და თაროებზე რო ვეღარ პოულობდით, რაღაც ვისაც გვიყვარდა, ნერვიულობდით, რომ თითქოს გვეგონა რომ გაქრა, თუმცა სიურპრიზი მოგვიმზადეს, შეფუთვა შეცვალეს და ვინც შემდგომში იყავით და ნერვიულობდით და ვერ პოულობდით, აი ესე გამოიყურება ახალი შეფუთვა. პირველ რიგში დიდი მადლობა ლოქსიტას აი ესეთი არაჩვეულებრივი დღის მოწყობისთვის და აი ამ საუცხო პროდუქტიდან გამოვარჩევ აი ამ შრატს, რომელიც არის კანის შრატი, შეიცავს ჰიალურონის მჟავას, კაქტუსის ექსტრაქტს და ამის შემდეგ ტანზე რო წაისვით, აქ სჭირდებათ დამატენიანებელი და კანი არის მზინავი, სურნელოვანი და როგორც ყოველთვის ლოქსიტანი გვანებივრებს აი ესეთი მაღალი ხარისხით ყველაფერში. ნუშის განახლებული ხაზი წელს განსაკუთრებული სიახლეებით არის წარმოდგენილი. მათ შორის არის თმისა და ტანის მისტი, რომლის დახმარებითაც ნუშის არომატი თქვენი მთელი დღის მეგზური გახდება და ნუშის მბზინავი ზეთი კანის აბრეშუმივით ტექსტურის წარმოსაჩენად. ლოქსიტანისთვის ეს წელი განსაკუთრებულია, რადგან ბრენდი 50 წლის იუბილეს აღნიშნავს. სწორედ ამ გლობალური იუბილის ფარგლებშია წარმოდგენილი ჩვენი ნუშის სრულიად განახლებული პროდუქცია. ცალკე მინდა გამოვყო სხეულის ახალი შრატი, რომელიც მომენტალურად უმკლავდება ისეთ პრობლემებს, როგორიც არის უხეში ტექსტურა, კანის ლაქები და ეგრეთ წოდებული მარწყუსებრი კანი. შედეგი პირველივე გამოყენებისას დგება და დარწმუნებული ვარ, ჩვენი მომხმარებლებისთვის ეს ინოვაცია იქნება ამ ზაფხულს მთავარი ფავორიტი. ბრენდმა ღონისძიებაზე მოსულ სტუმრებს ნუშის სამყარო ყველა შეგრძნებით გაუზიარა. საგანგებოდ მოწყობილი ფურშეტიც კი მხოლოდ ნუშის დესერტებს აერთიანებდა. საიუბილეო 50 წლის ფარგლებში ლოქსიტანის მეგობრები ბრენდის პროდუქტებით დასაჩუქრდნენ, თუმცა სიურპრიზები ამით არ მთავრდება. მომხმარებელს უამრავი განსაკუთრებული შეთავაზება ელის, როგორც ბრენდის ოფიციალურ მაღაზიებში, ისე ონლაინ პლატფორმაზე. ასე რომ შეიგრძენით პროვანსული ზაფხული ლოქსიტანთან ერთად. Yeah.